კეთევანი ცუდად არის წევს. ვერ წევს თავს. მაგინდოდა თამარი. შენო მელაპარაკები რა თავი მტკივად მისკდება. დალიეთ ხო? რაბა? რა გეკონა აბა? რა გეკონა? რო აყევი სალომეს. სალომეს ვავს ხარებით, სად შეგიძლია შენ მაგ? მნახე ხო ყვაყორანო დაჭრილი არწივი? წავალისებ ვახო სამოტანი ლუძდალე ვიქნებ გამიაროს თავს. რა? ლუძდალე? კიდე უნდა დალიო, ხო? კიდე დალევა გაგონილა. ყოველ დღესმა ერთი დაიგივე რა. არ მოგბეს და მითხარი, არ მოგბეს და ადამიანო.